იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45. დავაი, შედი, ბიჭო, რაღაც გაუჩენ. ბიჭო, ხო უეჭველი ეს ვინა არის ძმა ბაზგა. რა სამბობ? შეგოშავა. უეჭველი ნაკოლია, იცი როგორი ნაკოლია ძმაო? აი, როგორც ყველა პენსიონერი ქალი არის კრიმინალის. აუ, პენსიონერი არ ახსენო ბიჭო, იმენა მაგათ ხო ვერ ვიტან. ეგენი არის ყველა კრიმინალები ბიჭო. ამას წინათ მივდივარ და ბებია დგას იქ ბანკომატის რიგში რა, ბანკის რიგში რა, პენსიონერები და იმენა კრიმინალები ყველა და ხო დავინახე ეს ბებო ბიჭო. რო შევხედე უეჭველი ძმაო, ბარიგა, ან დამდები იყო უეჭველი, ან ამღები ძმაო. მეთქი მოდი აქ შეახორპე რო ვწვი ქეჩო შენ ძმობას მიცავ ხო დავიწვიე და ბიჭო, ვერანაირი ნარკოტიკი ვერ უნახე და ვერაფერი, მაგრამ შენ ძმობას მიცავარ, აი ძმა ორი ლისტი კორსიზი შენ ძმობას მიცავ. აა ხო არ ვიქალი. კორსიზი მერე რა, ძმა ბაზგაბას. რა ბიჭო, პენსიონერს ორი ლისტი კორსიზი ფული გაქვს საიდან, ესე იგი ბარი გახარ შენ აბა. მე ჩავაჭედე ციხეში შენ ეგ ახვარი პენსიონერი. შენ რატო დაიგვიანე ბიჭო? ხო გითხარ დღეს მნიშვნელოვანი ღონისძიება გვაქვს თქო. აუ, მაგარი საცობები იყოს იმან და აი ის ვინ. მერე ბასლაინზე ბიჭო, რატო არ შედეგ ჩააჭირე ბოლომდე მაგ 200 300. ბასლაინი ავტობუსებისთვის არ არის იმ. აუ ეს რა. შენ ბიჭო რა გინდა ძმა? ქვეითსაც ხო არ დაუთმეს იმ გზა, ა? რავი კი. შენ ბიჭო მომისმე ჩვენთან მუშაობა თუ გინდა ცოტა გონს მან თუ არა და აქედან მომი ზებრაზე იმენა ხალხი დათმობა და რა კი არა ეს რა გამოიწვრთობა იმენა ახალ თავში ერთი წამი მომისმენთ ეხა შევდივართ სიმ კაცი ქალი განსხვავება არის მოხუცი ქალი თუ იყო პენსიონერი თავში ესროლე პირდაპირ დაწეკი ძარცვა დროზე მოიცა ბიჭო რა ძარცვა იმენა პოლიცია რა ძარცვა ბიჭო აუ ბიჭო ძველი რო გამახსენდა უცბად სულ რა უაზე ერთი წუთით რა ხდება გამაგებინე? ერთი წუთით რა გაწიეთ, კაცო რა ხდება ამიხსენით? კრიმინალური პოლიციიდან ვართ, ბატონო. გვაქვს ინფორმაცია რომ ამ სახლში არის ნარკოტიკები და უნდა ვნახოთ. ყველაფერს ვიპოვით რა სადაა. ნარკოტიკული საშუალება. არა, რაღაცა გეშლებათ ხალხი. გეშლებათ. დაგეკი ქალო დროზე. არა, დავჯდები ხო, მაგრამ რა ნარკოტიკები რაღაცა გეშლებათ ხალხო. აი ესე რო შემომივარდით სახლში, როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა? ჩემი უფლებები არ ირღვევა? ღმერთის არ გეშინია? ქალბატონო, ერთი რამე დაიმახსოვრე სიმო. ჩვენ შავლოვიჩის გარდა, ჩვენი უფროსის გარდა არავის არ გვეშინია სიმო. მაგას ვენაცვალე სრულში. შავლოვიჩი მაგარი კაცია. მაგის გამო დავიწყე პოლიციაში მუშაობა. ბიჭო, შენ გასათხოვებლად მოხვედი თუ სამსახურის დასაწყება ჩვენთან სიმონ? საღოლაკ უეჭველი ვნახავ რა. კაი, რა ხდება? გასაკეთებ ბიჭო შენ გამაგებინეს. მეძე. რას ეძებ ჭამ ბიჭო? ბიჭო, უეჭველი ვიცი რომ პეჩენიაში აქვს, მეორეში ექნება ძმა. ბოლოში იქნება ხო? უეჭველი ფაქტი არის. არა, არსად არაფერი არ არის, ხალხო, მართლა გაცოლი, ქალო, შენ ერვევს. ოპა! აგე თუ არ არის. ეს რა არის? რა არის პასუხი გეცი? ეს რა არის? ეს რა არის? წამალი. წამალი. თავის პირით რო აღიარებ ჩემს თავის პირით. ეს არის კლუბური ნარკოტიკი. ეს არის უეჭველი. ეს არის კლუბური ნარკოტიკი. წამალი. რა მაგასაც გაჩვენებ რა არის. ხო და მოდი აქ გავსინჯოთ ეხა. და ამას ვაჩვენ რო ამოგალპობ ციხეში და მომეცი ერთი ბიჭო გახსინჯოთ კაცო. მომეცი აქ ერთი. არა, არ დალიოთ. ოპა, ესე იგი არ არის. არ დალიოთ. მაგეთი ნახევარი საათი ეს გახსნის და ამას ამოვალპობ მე ციხეში. რა არის? მიხვდი რომ დაგერხა, ხო შენ? არა, მე არ დამერხა რანაირად. რა არა. ეს წამალი არ უნდა დაგელიათ ხო? აა, კაია, ხო დრაგები სახლში შენ ნახე. არა, რა დრაგები? ეგ არის ქალური ჰორმონის წამალი. ქალური ჰორმონი თქვენ რა გინდათ? ისედაც ქალი ხარ. არა, ხო, ქალი ვარ, მაგრამ ექიმა დამინიშნა და ბიჭო, არაფერი, გვატყუე, ეხა ეს ამას მერე ოქს შევადგენ აქ. ჩვენ ორგანიზმს რას უზავს ქალური ჰორმონს? დავაი, დავტრიალეთ ყველაფერი, გადაატარეთ. დავაი, წავიდე. აზი ხარ. ბიჭო, ერთი წუთი ძმობას გაბიცე. რა ხდება, ნახე რა მე? მე მგონი არაფერი, მაგრამ მე მგონი მართლა არ არის ეგ კლუბური ნარკოტიკი. არა მეთქი გეუბნები. ერთი წუთი, ქალო, შენ მოიცა, რატო ვარ? ბიჭო, პროსტა რა თემა არის, იცი? არც გაბრუებული არ ვარ და არც ენერგიაზე არ მომიყვანა. ერთადერთი ხა რაც მინდა, აქაურობა მინდა რომ გამოვხვეტო სიმ. პროსტა მაგარი გამოსახვეტი არის. ჯერ რა ფეხები შემოხვედი შენ შემა რა არის ეს? ერთი წამი, ბიჭო, რა დღეში ხარ? მომხიზლდი, ბიჭო, რა გჭირს არ დაკარგო სიმ. ახალი ხარ, ბიჭო, შენი ორგანიზმი ვერ ეგუება რა ყველაფერს. გამოუვიდა ბიჭო ამას. ისე არ ვიცი. რაღაცა ბიჭო, მეც აი მაციებს და წელს ქვემოთ ვერაფერს ვერ ვგრძნობ. არ დამღუპოთ ბიჭო. ხო, ეგრე იცის, ეხა წელს ქვემოთ რა ვერ შეგრძნებებს დაემშვიდობე. რა და შენ გოგო რა დავემშვიდობო? დავაი ერთი შენ კითხვებზე გამეცი პასუხი რასაც კითხავ. აი, მე მკითხე. ამას იცი უყურე. რასაც გეტყვის სიმონ, გასაგებია. ნუ მიყვირი ერთი გაიწიე იქეთ გისმენ. ხო და სად იყო შენი მეუღლე გუშინ ღამის 3 საათზე? სახლში, ეძებე. სახლში? სად მუშაობს? ბანკში. ბანკში? გუშინ სამსახურში იყო? კი, დილით წავიდა. რა თანამდებობაზე მუშაობს? კრედიტ ოფიცერია. ჩხილებს რომელ სალონში იკეთებ? ჩხილებს რომელ სალონში იკეთებ? აი, კითხვა რა შუაშია ეხა ამ საქმესთან? გოგო, იცი რა, შეხედე პროსტა რას მიკავს, აი შენ თავს ვარ, მეც გასაკეთებელი მაქვს ეხა. მე შინ რა კითხვა არ აი, ერთი წუთი, რა რა არის ბიჭო, ეს რა მჭირს, ე? ერთი წუთი, რა წავედი ბასლაინზე გავივლი ცოტა ხანი იქნება, მოვიდე ხოძე იმენა. ეს რა არის ბიჭო? შენ რა შვები ძომბას გაბეცი, რა ვინმე ეჭვმიტანილი დაინახე თუ რა ხდება, რატო იყურები? ბერიაშვილებს გოგო მოაცილა ვიღაცა ბიჭმა. აი რა, როგორი ბიჭია? მაღარი ქერა ცისფერთვალება ათლეტური რაღაცა. ექიმია ეგ. ექიმი? ხო. ვაიმე ხალათიანები ძალიან მევასებე, დამანახე. აუ ბიჭო. გამეშვი ძმაო ერთი წამი. ვაიმე მართლა ერთი. გამეშვი სიმონ ერთი წამი. შემდაუნებურად თქვენი შენ ძმობას მიცავა. რა შემდაუნებურად ქენი ბიჭო, რა ხალათიანები გეუსვა. ხო არ დამიქერე, ჩემი ერთი ჰორმონები. წამი, რამდენ ხანში გამოდის ორგანიზმიდან ეს ყველაფერი გამაგებინე? რა ვიცი, 3-დან 5 დღემდე ინდივიდუალურია ორგანიზმზეა დამოკიდებული. აუ რა 3-დან 5 დღე, 5 დღეში ხო გავთხოვდი სიმონ ასე რომ. აიდე. ვაიმე რა გაცინებთ? გამატონე მოგითხარით, არ უნდა დაგელიათ ხო? ახ, ბიჭო, რატო არ დამიჯერეთ რომ ჰორმონებია თქო, ხო და იყავით ეხა ეგრე? მე სიზღები! ერთი წამი მოიხოდე ბიჭო, ეხა რა გჭირ მიშკ შენ მართლა ეხა რაც გამიწე მოიხოდე რა. იქით ოთახი გავშმონა მე კაი. აი რა ხდება? მოიცა ისტორიას მოყვები რაღაც ხო იცი ისტორიები იმენა მაგები. აიდე. ამის წინ კაროჩე კაცი მოდის გზაზე და დავუიჭირე გავაჩერე. მოხუცი კაცია ბიჭო და დავაგდეთ და პირდაპირ ციხით დავაჭერე ესე თავი. იმენა შეძმობას მიცავარ ეგრე ტირო და ზუსტად. მეთქი რა გატირებ შენი დედა დავატირე და გავატკი და ჩავაჭირე კეფაში წინ. ზუსტად ეგრე ქვითინებდა შენ ძმობას მი. მოდი ფეხები ამიწეთ ქალბატონო. ერთი წამი შენ რა იცი რანაირად ქვითინებდა პაროდიებს რომ იკეთებ ბიჭო, აი იქ არ ყოფილხარ. გული ამიჩუხდა უბრალოდ. რაზეა გეჩუხდა გული? მოჭი მოიხადე ბიჭო, რა მაგიჩუყა გული სულ. კაცი რო დავაგდე და ციკლი რო დავაჭირე მაგანა გიჩუყა გული. ხო. და რა ვაკირე და ზე ვერ მოხდა და. ეს რა დაერთი მშოყოფილი არ ბიჭო. რატომ ყოფილა? კაი მარჩი თქვით ის ახლა რა დღეში ხარ? ბიჭო. აუ პროსტა რა, აი პროსტა რა. ეხლა არსვავს მაინდამაინც არავინ ამ უბანში რა, რანაირი უბანია საერთოდ რა. რა ხდება რა? ბიჭო, რავი, ეხა მომინდა უცებ რომ ვიღაც კაცისთვის დალევა ამეკრძალა და სახლში ამომეთრია. ეგ რო დებდე უნდა ეგოდოს ვა. აუ ჩემი. ვაიმე. რა გატირებ შენ რა გატირებ ბიჭო მითხარი. აი რა მჭირს არ ვიცი. რა გინდა რატო ტირი ხარ მითხარი? აუ ხანდახან მგონია რომ საერთოდ არ მისმენ და ჩემს გრძნობებს და პატივს არ ცემ შენ რა. რა ჩემი ცოლივით მელაპარაკებ ბიჭო გაგარყავ ახლა სახეში. აი ახლა ეგეთი უხეში ტონით მეორედ დამელაპარაკები და საერთოდ წავალ. სად წახვალ? სადაც დედა ჩემთან შეგარკავო შენ. გიო, არ წახვიდე გთხოვ. აუ ჩემი. 5 დღის მერე ამოვალ. კიდე თუ ასე ვიყავი და გაკაწრავ მაგ სახეს გაიგე შენ დამპალო ქალო ბიჭებო. უღჯები კაი დამელოდეთ რა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.